დინამო ისტორიული გუნდია. მოხარული ვარ მომეცა თამაშ საშუალება ამ დიტლუბში. რამოდენიმე ხანი ვარჯიშობ უკვე გუნდთან ერთად. ძალიან კარგი ატმოსფეროა, ბიჭები კარგად დახტა, რა თქმა უნდა, ნახევარზე ცნობილი. ასე რომ, რავი, მაქსიმუმს გავაკეთებ, რომ გამოვადგე დინამოს და ერთად გავეხმარო წინსვლაში. რა შეეხება ახალ გარემოს, ევროპის დონის ბაზა, სათამაშო მოედნები, ტრენაჟორები, საცხოვრებელი, ყველაფერია, ყველა პირობაა იმისთვის, რომ დინამოელმა მაქსიმუმი გააკეთოს და მაღალი ხარისხის რეზულტი აჩვენოს. დინამო მოქმედი ჩემპიონია, აქ ყოველთვის მიზანი არის ჩემპიონობა. მე ჩემი გამოცდილებით მაქსიმუმს გავაკეთებ, რომ დავეხმარო ამ მიზნების ასრულებაში დინამოს. რაც მთავარია, ჩემპიონობასთან ერთად ევროთასებზე გვიწევს ასპარეზობა და უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი, რომ რაღაც ეტაპამდე მაინც მივეთ, რომ გავახარო ჩემი გულშემატკივრობა. ანართოსში მიღებული ტრავმა გამირთულდა, წავედი ევროპაში, კვლევები ჩავიტარე ლიმკურნალე და დღეს სრულია ჯანმრთელი ვარ. ჩემ კონდიციებთან მიახლოვებული. მე ჩემი მხრიდან ქართულ გულშემატკივარს ვეთყვი, რომ მაქსიმალურად შევეცდები, ავიღო სათამაშო ფორმა ჩემი ოპტიმალური, დავეხმარო დინამოს, რა თქმა უნდა, და საქართველოს ნაკრებს.